2013 წელს მართლმა დიდებლურმა სამყარომ მილანის ედიქტის მიღებიდან 1700 წლის იუბილე აღნიშნა. სადღესასწაულო თარიღი განსაკუთრებული ზეიმურობით აღინიშნა წმინდა კონსტანტინე დიდის სახელის მატარებელ მსოფლიო საპატრიარქოში. ამ მნიშვნელოვან მოვლენასთან დაკავშირებით კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს 2013 წლის 17 მაისს საქართველოს ეკლესიის დელეგაცია წეწვია მისი უწმინდესი პატრიარქის მეთაურობით. მილანის ედიქტის აღსანიშნავად ჩატარდა დღესწაული, იყო წირვა, იყო შემდგომ მეორე დღეს ჰქონდა ვიზიტი მსოფლიო პატრიარქის რეზიდენციაში, მსოფლიო საპატრიარქოში და აქ იყო უკვე საეკლესიო საკითხებზე მსჯელობა და მათ პირველი რა თქონდა ეს იყო, რომ აღდგომის დღეები იყო ამ დროს და აღდგომის სიხარული მიულოცეთ ერთმანეთს და ასევე საკითხი შეეხო საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის საზღვრების უცვლელობას. კონსტანტინოპოლის მხარემ განაცხადა, რომ ის აღიარებდა საქართველოს ეკლესიის იურისდიქციას მთელი ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის დღეს რუსეთისაგან ოკუპირებულ ტერიტორიებზეც, მაგრამ ვერც უყურადღებოდ დატოვებდა იმ საჩივრებსა და თხოვნებს, რომელიც მუდმივად შემოდიოდა აფხაზეთიდან. საქმე ეხებოდა აფხაზეთის ტერიტორიაზე დარჩენილ მართლმადიდებელთა რელიგიურ მოთხოვნებს. მაშინ, როცა ოკუპანტი ქვეყანა საქართველოს ეკლესიის კათოლიკოს პატრიარქსა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტს, უწმინდესსა და უნეტარესილია მეორეს, არ თავს ნებას მღვდელთმოქმედება აღასრულოს ადგილზე დარჩენილ სამცხოსთან. დღევანდელ ოკუპირებული აფხაზეთში არის ჯგუფი საეკლესიო სეპარატისტებისა, მათ მეთაურობს დოროთე დბარი, არის ასევე სხვა ჯგუფებიც და ისინი, რადგანაც ოკუპირებული არის ეს მიწაწყალი და ჩვენი მრევლი გამოდევნილი არის ექედან და განხორციელდა იქ ეთნიკური წმენდა, თქვენ მოგეხსენებათ, რეპრესიები და იძულებით გამოაძევეს ჩვენი ხალხი, იქ დარჩა რაღაც, რა თქმა უნდა, მოსახლეობა და მაგრამ მთელი აფხაზეთის სახელით გამოდის დოროთე დბარი, მათ შეადგინეს ჯგუფი, მოიწვიეს იქ არაკანონიერი საეკლესიო კრება, ამ კრებამ გამოაცხადა თითქოს და შეიქმნა ავტონომიური აფხაზეთის სამეტროპოლიტო, რომელიც გამოეყო საქართველოს ეკლესიას და თითქოს მათ შექმნეს დამოუკიდებელი აფხაზეთის ეკლესია სამეტროპოლიტოს სახით. და თითქოს ამ სამეტროპოლიტოს მეთაური არის დბარი, მას ის აღჭურეს უფლებამოსილებით და ამ თავისა, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული უფლებამოსილებით დბარმა შეადგინა წერილები, შეადგინა საჩივრები, შეადგინა მოხსენებები და ესენი მან დაუგზავნა მსოფლიო პატრიარქს, ასევე მსოფლიო ეკლესიების მეთაურებს, საპატრიარქოს მეთაურებს. საეკლესიო სეპარატისტი დოროთე დბარი ეჭმი უტანლად მიიჩნევს თვალსაზრის, რომ დასავლეთ საქართველო ეკლესიურად კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში იმყოფებოდა და იქ არსებულ ტაძრებში ღვთისმსახურებისათვის არა მხოლოდ ბერძნული, არამედ აფხაზური ენაც გამოიყენებოდა. მისი თეორიით, მე-9 საუკუნეებიდან დასავლეთ საქართველოს ეკლესია, აფხაზეთის საკათალიკოსო და აფხაზური სახელმწიფო ქართველმა აგრესორებმა საქართველოს ეკლესიის წინამძღოლობით დაიპყრეს და იქ აფხაზური ეკლესია ჩაკლეს. ასე შეიბღალა ადგილზე კონსტანტინოპოლის იურისდიქცია და იგი საქართველოს ეკლესიის კათედრებმა ჩაანაცვლა. პირდაპირ წერს დბარი, რომ ეს იყო იმპერიალისტური ქართული ეკლესია, მისი ქმედება და ჩვენი ეკლესია მათ გაანადგურეს, მაგრამ თითქოს ჩვენ მაინც ვარსებობდით ეკლესიის სახით, რაღაც თითქოს კატაკომბურად და აი ახლაც აი მოაღწიეთ დღემდე და აი ახლაც თითქოს აი ქართული ეკლესია ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას, რომ განახორციელოთ ჩვენი სარწმუნოებრივი ვითარება.
და ესენი თქვენ კონსტანტინოპოლს რო ეს იყო თქვენ იურისდიქციაში საუკუნეების მანძილზე და ახლაც თქვენ მობძანდით და თქვენ ისე აიღეთ თქვენს ხელში აფხაზეთის ეკლესია იურისდიქცია. ველაზე სავალალოდ ბარის თეორიაში მაინც ისაა, რომ ამ სიყალბეს იგი ქართველ ავტორებზე დაყრდნობით აღწელებს. ჩვენს ისტორიოგრაფიაში დღემდე მკვიდრად დანერგილი თვალსაზრისის თანახმად, დასავლეთ საქართველო 600 წლის მანძილზე იმყოფებოდა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იურისდიქციაში. საქართველოს პროზელიტური ეკლესია მხოლოდ მე-9-10 საუკუნეებში შეიჭრა დასავლეთ საქართველოში და ბერძნული ეპარქიების გაუქმების შემდეგ გაბატონდა იქ. საქართველოს ეკლესიის ინტერესებს შემაშფოთებლად აზარალებს ჯერ კიდევ საბჭოთა ეპოქაში შექმნილი და დღემდე გაბატონებული საისტორიო თეორიები. ამ საკითხს ეძღვნება ქართველ მეცნიერთა, მათ შორის პავლე ინგოროყვას, ნოდარ ლომოურისა და მიტროპოლიტ ანანიას მრავალი გამოკვლევა, წმინდა სინოდის დადგენილებანი და პატრიარქის ეპისტოლეები. საქმე ის გახლავთ, რომ საეკლესიო სამართლის მიხედვით ერთ რომელიმე ავტოკეფალურ ეკლესიას უფლება არ აქვს მეორე ეკლესიის ტერიტორიაზე იმოქმედოს. ისიც ცნობილი და აღიარებულია ყველა მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ, რომ საქართველოსთვის კირიარქალური ეკლესია ანტიოქიის საყდარია, რასაც ეს უკანასკნელი დღემდე ატარებს თავის ტიტულში. კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ 1980 წელს საქართველოს ეკლესია აღიარა როგორც ერთ-ერთი უძველესი ავტოკეფალური ეკლესია. მაშინ გაუგებარია ის ფაქტი, თუ როგორ მოახერხა ანტიოქიის ეკლესიამ შესულიყო კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში და იქ მესამე სუბიექტისთვის კათოლიკოსის ტიტული მიენიჭებინა. ეს თეორია სრულიად ეწინააღმდეგება მსოფლიო საეკლესიო კრებათა და წმინდა მამათა კანონებს და ამასთანავე ავტოკეფალურ ეკლესიათა მხრიდან ჩვენი ეკლესიის თვითმყოფადობის აღიარებას. საგულისხმოა, რომ როდესაც 1943 წელს რუსეთის ეკლესიამ ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიას ცნო, მაშინაც ვერ შეძლო აფხაზეთის საკათალიკოსო დამოუკიდებელ საეკლესიო ერთეულად ეცნო, რადგან ამისთვის მას არანაირი იურიდიული საფუძველი არ გააჩნდა. აფხაზეთის საკათალიკოსო დაარსების დღიდან მცხეთის საყდრის ადმინისტრაციულ ერთეულს წარმოადგენდა. ამ წმინდა ადგილს იცნობს მთელი მსოფლიო. აი, როცა საზღვარგარეთ ვიმყოფები ჩვენ, ძალიან ხშირად ვეკითხებიან, თუ როგორ არის რა მდგომარეობაშია ამანის ეკლესია, ამანის მონასტერი. ეს იმიტომ, რომ აქ იყო გადმოსახლებული კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსი იოანე უტროპირი. იოანე უტროპირი, ეს არის უდიდესი პიროვნება და მთავარი მთავარეპისკოპოსი კონსტანტინოპოლისა. და შემდეგ წმინდა იოანე უტროპირი მეფემ და დედოფალმა გაასახლეს კონსტანტინოპოლიდან და გადაწყვიტეს, რომ იმიტომ, რომ ამხელდა იმათ ცოდვებს, იმათ საქციელს ამხელდა, დღევანდელი კონსტანტინოპოლი, დღევანდელი სტამბოლი. აი იქიდან წმინდა იოანე უპროპირი წამოიტანეს ფეხით. საშინელი წამები. აი როცა მოიდა აქაც, იმან უკანასკნელად შეასრულა წირვა და მას გამოეცხადა წმინდა მოწამე ვასილისკო. აი მისი წყარო არის აქ. და უთხრა, რომ მოიდა შენი აღსასრულიო და დღეს ჩემთან იქნები უკვეო. და წმინდა იოანე უპროპირმა შეასრულა თავისი უკანასკნელი წირვა აქ და გარდაიცვალა. და წმინდა იოანე უპროპირი ჩაასვენეს აი ამ სარკოფაგში, რომელიც ეხლა მოიტანეს ჩვენ.
და ის იმყოფებოდა აქ მთელი 30 წლის განმავლობაში. მრავალი ადამიანი განიკურნა აი ამ სარკოფაგისაგან. და ასე რომ ეს სიწმინდე, დიდი სიწმინდეა. აი თქვენ როცა რაღაცა გიჭირთ, თქვენ აუცილებლად უნდა მოხვიდეთ და სთხოვოთ წმინდა იოანე უკროპირსა. დახმარება და ის დაგეხმარება. და რადგან უპატრონოდ იყო აქა, ხალხი მოდიოდა რუსეთიდან და ნაპირებს ამტრევდნენ. როგორც სიწმინდე მიჰქონდა თავის ქალაქებში, სოფლებში და მე მეშინოდა მაშინ სოხუმის და აფხაზეთის, სულ აფხაზეთის მიტროპოლიტი ვიყავი, ეპისკოპოსი ვიყავი და მე მეშინოდა რომ შეიძლება ეს განადგურებულიყო თლად ეს სარკოფაგი და ამიტომ გადავასვენეთ ჩვენ სოხუმში საკათედრო ტაძარში და აი დღეს ბედნიერი დღეა რომ ეს ისევ დაბრუნდა თავის ტაძარში განახლებულ ასეთ წყიდვალე ტაძარში. დორეთედ ბარის მიერ წამოყენებული ბრალდებების პასუხად კონსტანტინოპოლის მხარეს განემარტა, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მრევლი საქართველოს ეკლესიისა საკუთარი სამოსახლოდან იძულებითაა გამოდევნილი. დღეს ენგურს გადმოღმა ცხოვრობს და ბუნებრივია მას ცოცხალი კავშირი აქვს საქართველოს ეკლესიის სამღვდელოებასთან. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მრევლის ძალიან მცირე ნაწილია დარჩენილი. გალისა და ოჩამჩირის რაიონებში მცხოვრები მართმადიდებლები ასევე დღემდე ინარჩუნებენ ცოცხალ კავშირს დედა ეკლესიასთან. თვითონ აფხაზების მოსახლეობის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის მუსულმანი მოგხსენებად. დანარჩენი ნაწილი სტატისტიკურად არის ესა დაახლოებით არის 15000-მდე, როგორც თვითონ წერენ სტატისტიკაში, ზუსტად ახლა არ ვიცი, მაგრამ სტატისტიკა არის სტატისტიკა, 15000-მდე არის თქვა. და ისინიც ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ უმრევლი არის, ჩვენთან აქვთ ურთიერთობა, ჩვენთან აქვთ კავშირი, ჩვენს უწმინდეს აღიარებენ ისინი თავის პატრიარქად, თავის ეპისკოპოსად, მუდმივი წერილობითი კავშირი აქვთ, ურთიერთობა აქვთ, გადმოდიან, იღებენ ზიარებას, ნათლობას, ანუ ცოცხალი საეკლესიო კავშირი არსებობს. თუ არა ეს თქვა იარაღით შეიარაღებული ადამიანები, რა თქმა უნდა ეს კავშირი იქნებოდა ცოცხალი და მთელი. ახლა იქ დანარჩენი ვინც არა აფხაზეთში მოსახლეობა, თქვათ, არიან დიდი ნაწილი მოსახლეობისა, დღეს სომხები არიან. სომხებს აქვთ ვაქცინა თავიანთი ეკლესია, ასევე ისინი მართლმადიდებლებში არ ერისხებიან ამჟამად. არიან ასევე მცირე რაოდენობა რუსული მოსახლეობისა, რომლებიც, რა თქმა უნდა, ჩვენ უმრევლია და ჩვენ ყავდა იქიდან გამოსული, მაგალითად, ეა მე როცა გამოაძევეს იქ ეთნიკური წმენდა, როცა განახორციელეს, ის რუსის სამღვდელოები და რუსის მრევლი წამოვიდა და დატოვა აფხაზეთი და ეს ჩვენი მრევლია და ისინი აღიარებენ ამას, მე თვითონ ვარ ამას მოწმე, უწმინდესთან აქვთ მუდმივი ცოცხალი კონტაქტი და კავშირი. თუ რამდენად დიდია ენგურს გაღმა დარჩენილ მართმადიდებელთა პატივისცემა და მოკრძალება საქართველოს ეკლესიის მწყემსავრისადმი, ამ ნაამბობიდანაც ჩანს. ძალიან დიდი ხანი ვერ დავივიწყებ ერთ ღამეს, შობის ღამეს, რომელიც გავატარე აფხაზეთში. მაშინ ოდესაც მე გადაწყვიტე ჩავთულიყავი პროცესში, რომელიც აკურთხა უწმინდესმა ფანჯარაზე დანთებულ სანთლებზე მაქვს საუბარი. თვითონ ეს პროცესი არის საოცარი. წარმოიდგინეთ, სანთლები როგორც ნიშანი, როგორც დასტური იმისა, რომ ჩვენი გულის კარი, ჩვენი სახლის კარი ღია და ჩვენ მზადვართ იმისთვის, რომ ჩვენშიც დაიბადოს მესია. თქვენ წარმოიდგინეთ, მართალია ერთი ღამით, მაგრამ პატრიარქმა შეძლო და გაერთიანა საქართველო. მე როდესაც მივახლოდი ფანჯარას და გადავწიე ფარდა, დავინახე, რომ იქ ათასობით სანთელი იყო, ათასობით ფანჯარა, ათასობით განათება. ანუ ერთ დრო წარმოიდგინეთ, ერთ დროულად, ერთი და იმავე დროს ენგურ გაღმელები და გამოღმელები ჩავერთით ერთი და იმავე პროცესში და დავანთეთ სანთელი ფანჯარასთან. არქიმანდრიტის ხარისხის მქონე დოროთედ ბარი და ანდრეი ამპარი რუსეთის ეკლესიის წიაღში ხელდასმული სასულიერო პირები არიან.
როდესაც ერთი ეკლესიის წიაღში ნაკურთხი სასულიერო პირები საკუთარი საეკლესიო იერარქიის გვერდისავლით მიმართავენ მეორე, ამ შემთხვევაში კონსტანტინოპოლის ეკლესიის მეთაურს, და ითხოვენ მესამე. მოცემულ ვითარებაში საქართველოს ავტოკეფალური ეკლესიის ტერიტორიაზე საეკლესიო წარმონაქმნის, სამიტროპოლიტოს დაშვებას. ეს საეკლესიო კანონმდებლობის უხეში დარღვევაა. კონსტანტინოპოლის საპატრიარქო მიმართა რუსეთის ეკლესიას თუ, რატომ მოითხოვენ მისი მღვდელმსახურები სხვა ეკლესიის ტერიტორიაზე ღვთისმსახურების ჩატარების უფლებას. ამ სასულიერო პირებს ამგვარი ქმედების გამო, თავად რუსეთის ეკლესიამ 3 წლით შეუჩერა ღვთისმსახურება. აქედან გამომდინარე კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ მათ უარი განუცხადა ყოველგვარ მიღებასა და მოსმენაზე. მაგრამ საეკლესიო სეპარატისტები მაინც აგრძელებენ აფხაზეთის ტერიტორიაზე მღვდელთმოქმედებას, რაც ასევე საეკლესიო სამართლის დარღვევას წარმოადგენს. სამწუხაროდ, რუსეთის ეკლესიის მხრიდან მათ თვითნებობას რეაგირება არ მოჰყოლია. სოფლიო პატრიარქმა გამოაჩინა ჩვენს მართ, ჩვენი უწმინდესის მართ, უდიდესი სიყვარული, უდიდესი მოწიწება. ეს გამოიხატებოდა ყოველმხრივ მხარდაჭერაში და მან კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ რა თქმა უნდა ეს არის უეჭველი საქართველოს ეკლესიის მთლიანობა, მისი იურისდიქცია, როგორც აფხაზეთში, ისე მთელ ამ ტერიტორიაზე, თავის ტერიტორიაზე. და მან გამოთქვა იმედი, რომ უფრო მეტად გააქტიურდება ქართული მხარე და ჩვენი უწმინდესი პატრიარქი მართლაც იქ დანიშნა შესაბამისი ქორეპისკოპოსი, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე.